საინტერესო სიახლეები ის მის უძრავი ქონების ინდუსტრიიდანაც. დეველოპერული კომპანია VR Holding-ი კომპანიის ახალ ინოვაციურ პროექტში მომხმარებლებს განსაკუთრებულ აქციას დაუწყებს. კომპანია ნებისმიერ მსურველ საშუალებას აძლევს აპარტამენტების შეზღუდულ რაოდენობაზე 12%-იანი ფასდაკლებით ახალ წლამდე ისარგებლონ. საუბარია VR შეკვეთილი Forest Beach by Paragraphs-ზე, სადაც ბინები 39 ნახევარი კვადრატული მეტრიდან იწყება და მცხოვრებს ავეჯითა და ტექნიკით სრულად გარემონტებული ბარდება. ინოვაციური პროექტი VR შეკვეთილი Forest Beach შავიზღვისპირეთში გამორჩეულ ადგილას სანაპიროს პირველ ზოლში 40 ჰექტარ მიწაზე გაშენდება. შეკვეთილისთვის დამახასიათებელი გამაჯანსაღებელი მაგნიტური ქვიშა, ნოტიო სუბტროპიკული და იონიზირებული ჰავა, მრავალწლოვანი ბიჭვინთის ფიჭვნარი, სამკურნალო თვისებებით გამორჩეული მაგნიტური სანაპირო და ზღვის სუფთა წყალი. სწორედ ესაა ის უპირატესობები, რომელთაც დეველოპერული კომპანია მომხმარებლებს დაუწყებს. თუმცა განსაკუთრებული ლოკაციის გარდა პროექტი საინტერესო და გამორჩეულია ინფრასტრუქტურის მოწყობის კუთხითაც, რაც სხვადასხვა ტიპის საცხოვრებლებს, პრემიუმ ხარისხის ვილებსა და ხუთვარსკვლავიან სასტუმროს მოიცავს. VR შეკვეთილი Forest Beach-ის მშენებლობა 2025 წელს დასრულდება და მცხოვრებლებსა და სტუმრებს კვების ობიექტებით, სარელაქსაციო სივრცეებით, სპორტული კომპლექსებით და სხვა ინოვაციური ინფრასტრუქტურით სარგებლობის საშუალებას პროექტის ტერიტორიის დატოვების გარეშე. Ერთ სივრცეში შესთავაზებს.